بی سرعتی صد موت حبس و راگار راگار این درو مامت مستیک دیومم شوی دو با موت آنوز چون سکوی خانست دید نیره با توی نخل گزدیبس جر جرو بیت میامست ور بخیدو عرب خیدو تا مینده سی چوچخلیشی داوی نخ ای بیچه بی آر یخنین بیتونیش چموز خمیز زگلیسا نو تو راغاچا آر آری اوصلبلی زگلی ایخوز ایخوز راغاچا ابسترکتولی پیگورا دا دای زیروس روم کویترات کارگات چندست چونی بیچه بی سخلی بی داگواری آر میکروسکوپی زاسا کتخی می ایس پیر دا پیر ساقوی دور سوچ خادر زوگ دیدیس میریاز می امازه ترمتی زلیا داور بیوار دا داو دیوار جرش کوچه ایخو ساخوه زاری خیداو سامامو و اومیز دروین دل گمیرهبز دیدی پاتیوی ایماد چم کاربزه خویلا اوما چمو ایران سامامو و اومی دانداز غبولی صده باوک اتیت مکردزه چکمت غیز عراتسویا جاریسکاتز تا رومز وارو مارا پری تا ستوریت رومی باز بیتونی، بیتونی زگلی چوینی گمیری بیچه بیستویز اولاد میوته بیلی ეს არის ბეტონის ძეგლი. მეორედ მე ამაში ვხედავ სამამულო ომის გმირებს. მე არ მინდა ცუდი რამე ვთქვა. მე პატივი იმ გმირებს, პატივი იმ სამამულო ომის გმირებს, მაგრამ ეს ის ეპოქა იყო და დღეს სხვა დროა. ეს 45 წლის ამბავი იყო და მე მინდა 8 აგვისტოს ამბავი. აი ეს არის. რა თქმა უნდა, შესაძლებელია იქ მცირეოდენ კორექტირებებზეა საუბარი და აღნიშნული კორექტირებებიც განხორციელდება. თუ ვთქვათ, ოჯახთან ერთად საზოგადოებაც დაუჭერს მხარს ამ ცვლილებებს. ზები გააჩნია ქაბატონციას, ვინაიდან მას სურდა უფრო დიდი კომპოზიციის დათმა, მაგრამ აქ სივრცითი არქიტექტურული განვითარების სივრცე თვითონ არ გვაძლევდა ამის საშუალებას და როგორც ბიჭებმა იცხოვრეს მოგზალებით, ასეთი მოგზალებული მემორიალი დაიდგა და ეს არ არის პერსონალიზირებული, ეს არის აბსტრაქცია, სამგანზომლებიანი კომპოზიცია, მხატვრული კომპოზიცია, სადაც ასახულია აი ეს მარადიული ბრძოლა მტრის წინააღმდეგ.